სამშვიდობისა, მოგესალმებით. ეველი კუნა გოგო უკვე მზად არის, გაიღვიძა, მოწესრიგდა. და სათვალე. სათვალე, შენი სათვალე? მე მოგცემდე სათვალეს. ეხა ყველას უთხრათ, შენ როგორ გრძნობ თავს? კარგად ხარ? ხო, ეველინა ძალიან კარგად გრძნობს თავს. უღრმესი მადლობა ყველას მოკითხვისთვის. ვაიმე, ისეთი ნერვიულობა გადავიტანე ამ დღეებში, განსაკუთრებით პირველ დღეს, როდესაც დაგვჭირდათ ექსამენტაზონის დალევა. საბედნიეროდ მის მერე ძალიან მაგრად გრძნობს თავს, ხოდე? ევე. კივა. რა? მე თითი, ხო, თითი პკივა დავიწვი. დავიწვი და მადლობა დედიკო, ჩემოს. გამივლის დეაბა რა, განსაკუთრებით ჩვენ რომ მაკოცე მის მერე. და მოკლედ ესე ძალიან მხიარულად ავართ. ევე კარგად არის, სიცხე საერთოდ არ ქონია, ხო? არის. სიცხე არა, ხო, ის პირველ დღეს რომ ქონდა და ეხლა ვაგრძელებთ ესე ჩოულ რიტმში, სავარაუდოდ ხვალ გავუკეთებ ტესტს ისევ განმეორებით, ხოდე? გავუკეთებთ ტესტს. არა? ესე როგორ გაგიკეთეს დედი? მოგიხუჭენეს? შემოგელედე. ერთ სიტყვით, წავა ხე ველინა ისაუსმებს, ხო? არა, ბრძოლა გვაქვს საჭმელს, ერთადერთი ეს პრობლემა გვაქვს, რომ მადა არა აქვს. ამიტომ არ ვაძალებ, რამდენიც უნდა, როგორც უნდა, ისე მიირთმევს, ხო? დედიკო მოწესრიგდება და მე დაგენახებათ. ივან შვიდობისა. ყავის რომ მომივიდა, როგორც იქნა. წინეს სველი არ შეიმჩნიოთ. წყალი გადავისხი. და დროზე მინდა ეხა რომ ყავა დავლიო, გამოუფხიზლდე. და მე სახლის საქმეებს მივხედო. როგორ შეხედეთ, ეველიკუნა კარგად გრძნობს თავს. დღეს პედიატრთან მქონდა ვიზიტი. დანიელა უნდა წაგვეყვანა და სამწუხაროდ გავაუქმეთ. ევეს მდგომარეობის გამო უკეთესიაო მომავალ კვირაშიო მოდითო და სავარაუდოდ ორივეს ერთად გასინჯავს. მაგრამ არა უშავს. მომავალ კვირაში წავიყვანთ. თან უწევს, კიდე უწევს. ეხა გამახსენდა მენჯბარძაყის ექოსკოპიის გამეორება. და მოკლედ ეს საკითხები გვაქვს მოსაგვარებელი ერთი სიტყვით. ზურა დღეს ისვენებს, სახშია, ძინავს ახლა. დანიელასაც ძინავს და დღეს გეგმაში მაქვს ეველინას სათამაშოებს მინდა მივხედო, იმედია გამომივა ეს დღებია. დავაპირებ და ვერ მივდივარ იქამდე და მოლი რატო დარბიხარ ესე წინ და უკან. ხო და დღეს ბაზარი არის ჩვენთან და უნდა გადავხედო თან რეები გვჭირდება. რა გვაქვს, რა არა გვაქვს. შეიძლება მე გავიდე ან მე და ზურა გავიდეთ ერთად, არ ვიცი, იმიტომ რომ ზურას წვანის რომ დააბარებ, ყველა ჯიშის წვანელი მოაქ იმის გარდა რაც გინდა. კინძი ვერ ვასწავლე, კინძი არა და მე კინძის გარეშე არ შემიძლია. თან ყველას არა აქვს აქ კინძი, ყველა არ ყიდის. რადგან ბერძნები იშვიათად იყენებენ. სადაც მიმუშავია, აი თუ სადმე მიმუშავია, არავინ არ იყენებდა კინძს საერთოდ. და მე ძალიან მიყვარს. ხო და თან ფიქრობ დღეს რა გავაკეთოთ საჭმელი. არი გუფთა, არი ცოტა ქათამი, თუ არ ვცდები, მაგრამ არავინ არ არის მჭამელი. ესეთი ამბები გვაქვს. ძალიან ბევრი შეტყობინება შემომივიდა. სულ ყველა კითხულობთ ეველინას, ინტერესდებით მისი მდგომარეობით, გულს მითფობს, უღმესი მადლობა, ძალიან სასიამოვნო ესეთი ყურადღება. თან მიზიარებთ თქვენ გამოცდილებას, ეს კიდე ბონუსად არის ეხოდან, ასე ვთქვათ. და რაც ყველაზე მეტად מחარებს ველინა, ანუ პირველი დღე ძალიან შევშიდი. ძალიან, აი მართლა რომ არ მიმეცათ ექსამენტაზონის წვეთები, არ ვიცი როგორ დამთავრდებოდა. მაგრამ ვიფიქრე, ჯობია დროზე ადრე ვიდრე მე გვიანი არ იყოს თქო და
მართლაც, აი გაამართლა და თუსო ჩვარწერია მის მერე არ დაჭირვებია. საერთოდ უბრალოდ ამ შესასუნთქებს რომ ვიყენებ და всё, არც ახველებს, არც სურდო აქვს, არც ყელი ტკივა. ესეთი ამბები გვაქვს. მოკლედ ამ ფროუზენით იწება დილა და მთავრდება. ყოველ წამწუთში უნდა ფროუზენი და ფროუზენი და ეს let it go და let it go არის ერთ ამბავში და მე კიდე კაბა ვერ შევუკვეთე ფროუზენის. რადგან რაც ნახე არ მომეწონა. რაღაცნაირებია და იქნებ აქ ნახო კალითიაში სად, ანუ ჯამბოში არის. მაგრამ არ მომეწონა. ესეც ასე, ჩემი ყავა ადუდა, მივირთვა ეხა და მე გავაგრძელებ საქმეს. სასახლის ლაგებაში რო ხარ და რომ გაგახსენდება, უნდა დარეკო. და რომ დარეკავ და რომ გეტყვიან გასასვლელი ხარ გარეთ და მეზარება ძალიან. ეს ქალბატონი უნდა წავიყვან და ტესტი უნდა გავუკეთოთ. ჰეი! ამიდას. როგორ უნდა გაიკეთო ტესტი? ტესტი როგორ უნდა გაგიკეთო? მანც აგერა მაქვს ტესტი. არ მანც სიცხეს ისინჯავ. ტესტს როგორ იკეთებ? მოიცადე? როგორ გაგიკეთეს ტესტი? იბრანჯები? ვაუ! ზურა რაღაც ნივთებს ალაგებს, რაც არ გჭირდება მე აქვს საკუჭნაოში და დედა ჩემი ქეთ სარეცხი ჩამოხსნა და იმას აწესრიგებს, მოკლედ ყველა ვართ დაკავებულები რაღაცით. მან არაფერი არ არდე და მე ხავდგები, ვიდრე დანიელას მიეძინა ეხა და ძინავთა წყნარ და გავიქცევ წავიყვან ეველინას, გავუკეთებთ ტესტს, ხო? ბაზარში შედი წავალთ, არ ვიცი. დედი, აქ უნდა ჩადო ტანსაცმელი, ჩანთები, ფეხსაცმელები, თეთრეული. წავედით. აი, ესეთ რაღაც არის, რაც არ გჭირდებათ. ტანსაცმელი და თეთრეულიდან ფეხსაცმელები მოგაქვთ აქ? ჩვენ გადავარჩიოთ და მერე მოვიტანოთ, კარგი? ელა, პამე თორა. პამე. აკუნკულდი, მიდი წავედით, მიდი. არ გინდა ტესტი? მეც არ მინდა დე რო გაგიკეთო, მაგრამ სხვა გზა არა გვაქვს დე. დადი. ჩემი ჭიკჭიკა. ელა, წინი ყურე. პინგვინი ხარ? შენ პინგვინი ხარ? მასე დადის პინგვინი. ფოთი მამა ხელ. მედი წადი გოგოებთან, წადი. აღოთ დამელოთ ერთად შევიდეთ, კარგი? მამა ხელი. მამა ხელ. ფერსიტა და ფიორეა. ფერსიტა და ფიორეცი ისე. ne estás agarrale ese ligo mojo tú no mojo tú no ne mojo tú no ne ya nadis estás acá ni colpo toda esti mi tula ne ponme masca ligo ponme masca ponme masca ego cratao ne ne ya ves cambio tu mi tula. Ευχαριστώ. Μα τι καλό κορίτσι είναι αυτό, ρε παιδί μου. Μπράβο. Μπράβο, Εβελίνα. Μπράβο. Είσαι πολύ καλή. Καλό τον Ντανιέλα, ραντάλι, αμνάιζε. Χα. Μη τη σούλη. Να αρκωστά σιάμονες, χόπνα. Βυσά σιάμονες, τσάχουτε πάντα μου πέρεπα. Μαύνε. Τσάτ τα τσέξεν σα τσόλσι. Πολύ ούκα. ქალბატონი მოლი აგერბზანდება. გოგო. ვაი, მე როგორ გეფერება. მერე? Why is it?
Sing with me. Sing with me. გამომხედე. სენამაგარი კაკა ხარ. ბანანი გინდა? ამასობაში ბატონი ზურაბი ბაზარში იყო და მოგვიტანა რაღაც რაღაცები და მოიტანა აქ. პორტოხალი, ლიმონი, ვაშლი, კვერცხი, მწვანილები, მანდარინი, ბანანი. ბანანი ეს რა არის? ეს რა? ბროწეული. კივი, სტაფილო. ობა. პომიდორი. პომიდორი და კიდე აქ რაღაც მოიტანა. ეს რა არის ნეტა? ესე შეფუთულ შემოფუთული. სავარაუდოდ რა არის ეს? ფლაურა. ქართულად რა ქვიადე? ქართულად რა ქვიადე? ფლაურა. ქართულად რა ქვია? ქართულად მა? მათკული. ხო, გაგირეთ ხო? აი, ესე ანებიურებს მის გოგოს ბაბა. მე გაგირეთ ხავ, დედი. ვაიმე, 2 საათი ისეთი ძილი გამოვაცხვე. ვინმე სადმე რო წავიყვანა, ვერ გავიგებდი. ეველინასაც ეძინა, დანიელასაც ეძინა და მეც მეძინა და თმისფერი არც მე არ მომწონს, არც ზურას არ მოწონს. თქვენას მირჩევთ. რა უყვამ თავს, გადავიხოთ რა? და საჭმელი გავაცხელეთ, ეხა. და ვისადილებ, ეხა ვისადილებ. ღამდება და ეხა უნდა ვისადილო. კაი ვიტყვი, ვივახშმებ თქო. და ზურარი ევესთან და ცდილობს რომ ევე აყენოს, არო და ევეს ატკომა. ევე არ ქშიადე? როდის ქშიაში? მოკლედ, შევჭამ ეხა საჭმელს. ვინ მოგიტანა ეგ? ჰა? გახსნი? გახსნიდე? ეგ რა არის? ბუშტები. ბუშტები მოგიტანა, უნდა გაბერო? ყველა უნდა გაბერო? ჯერ ეს გახსენი, მოდი. აქ რა არის, ნახოთ. პაპა, ჯერა. ესეთი მეგა ჩანთა მოუტანა მამიკო ეველინას და არასოდეს არ იცი რა არის ესეთ ჩანთებში და ეველინას ისეთად ყიდულობთ, მაგრამ მამიკო ეხა გამონაკლისებს უშვებს, ხო დე? აი, მოიჩე გახსენი, ჯერდე, გახსენი თლიანად. აი, ეგრე, გახსენი. გახსენი. ვაუ, რა არის? ვაუ, სტიკერები. აქ არის სტიკერები. უნდა. ეს რა არის დე? ბაჩვენე, მოიტანე. Animals. ის მოიტანე, ის გვა ჩვენი ახლოდან რა არის? ეს სამზარეულოსთვის დე. ეს ბაჩვენე რა არის, ეგ მომიტანე? ეს რა? ეს მე მგონი არის? ეს რაღაცა ჩინური უცნაურობა. გავხსნით და ნახავთ ახლავე. გადავწყვიტეთ ეს სტიკერები გავაკრათ ეველიკუნას ოთახის ფანჯარაზე, ხო დე? შემოიჭრიდავენ შენ ფანჯარაში ცხოველები. აი, აქ არის რაღაც გული. ეს რაღაც მოიცერთი, არ არის მაზი დედა, არა. აქ არის რაღაც გული, მძივები, თოკები. ეს არის რაღაც პლასტელინივით და ესეც კიდე უცნობი სითხე. არ ვიცით რა სითხეა. მოკლედ, რამდენად გამოვიყენებთ ამას, არ ვიცი, არა მგონია. მძივები კიდე შეიძლება. მოწესრიგდი ცოტა ადამიანს, დავემგვანე. მივირთვი საჭმელი. უზომოდ მშიოდა. აი, მეძინა და გრძნობდი რომ შიოდა და თვალის გახელის თავიც არ მქონდა და მოკლედ, ეხა მოვიტანეს სტიკერები, ეველინას რომ წაღარა მოვიდა მეგა ჩანთაში და მოვიტანე აი ეს ჩემი ჯადოსნური გრინვეის ჩვარი. და ეხლა უნდა გავწმინდო მინები, იმიტომ კი არა რომ გავწმენდა მაგას არა ზუდა, არამედ როდესაც მინაზე ვაპირებ თრაიმეს დაკვრა, საოცრებლად უნდა იყოს პრიალა და კრიალა და გაწმენდილი და შემდეგ უფრო კარგად ეწეფება. ხო და დღეს მქონდა გეგმაში ეველინას ოთახში რაღაცები შემეცვალა, გენერალურად დამელაგებინა ესე ვთქვა და
გენერალური უბორკა ხო და ძიფესიანა და არ გამომივიდა რადგან წინა უკან სერვის მოუნდით მანამდე კიდე სანამდე წინა უკან სერვის დავიწყებდი 1000 საქმე მქონდა და ხვალ თუ არა ამ დღებისთვის ნუ უბრალოდ დღეს იყო ჩემთვის უფრო მოსახერხებელი რადგან ზურა იყო სახლში ბევრი ზურა გავაგზავნე ახლა გავწმინდავ კარგად შემდეგ უკვე გავაკრავ სტიკერებს და დავზახეთ ეველინას თქვენი არ ვიცი თუ იყენებთ მაგრამ მე მაგათად გრინვეის მინის ჩვარით ვარ უზომოდ კმაყოფილი მე მგონი ყველა ვიდეოს შემიძლია თქვა რომ რაოდენ კმაყოფილი ვარ ამ ჩვარის მინის საწმენდის სითხე არ მიყიდია რაც შევიძინე მისმენე სიმართლეს გეუბნებით აი მართლა არ მიყიდია უბრალოდ ვრეცხავ კარგად ხელით ვაშრობ მზეზე არა აბაზანაში ვაშრობ და ჩაულებრივად როდესაც გამოყენებას ვაპირებ თავიდან ვასველებ მოკლედ ვაი გავწმენდეთ ეს ჩვენი მინა და ეხა გადავწყვიტოთ თუ როგორ მივაკრათ სტიკერები აი ესეთი წერბოზეც არ არის ესეც ეს ერთი ვითომც არაფერიო იტყვი, მაგრამ აი ნახეთ, მოიცადეთ, ახლა მოვა ეველიკონა და ნახოთ როგორი რეაქცია იქნება. აბა შეხედე ფანჯარას. მოგეწონა? მე სტავოთებო. ხო, რიდე უკვე დაწეპებულია. ნახე როგორ გიყურებენ შენი ცხოველები. ვინები არიან მან დაბა მითხარი? ვინ არის? ზებრა. ხო, კიდე? ზირაფი. კიდე? Так, ასე რომ კმაყოფილები ვართ ძალი ოჯახი. ძალიან მოწონს. შევისრუტოთ მოცადი სუქანი ვარ გამოჩდეთ. მოგეწონათ ეხა? ეხა თავს ჩქვას გადაალაგებს. მოხსნა ერთი. აა, კიდე და აკარი. მე მეკოლე კარი და აკარი. არა, სიხარულო. დედი, აჩვენე მამიკოს როგორია? აბა, მიდი, აჩვენე. ხო, ის ჟელატინი ვიცის არის. ვერ იხსენებ უბრალოდ, ჩვენ მანამდე ირმამ რომ მოუტანა. შენ ვისუსმენდე? შენ მზადხარ დასაძინებლად? რა დასაძინებლად? ჯოდი ვითავ, თალე დაჭედი. რა, დედა. თვალი გიცრემლიანდება, დედი. ჰმ. თვალი გიცრემლიანდება. დაკაინტერესებს გოგო. ძიმოში ხარულ. ეხა ეველიკუნას წავიყვან, ვაბანავებ, ხა? აა. ო, რო. თორმეტი დაიწყო, სიხარულო.
ჯაო დედა. ჩემ პრინცესა ვინ არის? შედარი ალადინი. ალადინი არ ვიცი სად არის დე. აგერარი ალადინი. საწოლის უკან ხარ ჩავარდა ალადინი სად არის? არა ყავს მანდ. არც ემოთარდებს დე. გოპისკი. ეველიკუნა. იბანავა. ხო და ემზადება დასაძინებლად ხო? როგორი გრძელი თმები აქვს ჩვენს გოგოს ხო? გრძელი თმები გაქვს შენ? ფუმფულა და ლამაზი? ევე ძალიან კარგად გრძნობს თავს. როგორც მწერდნენ რომ ნუგეშინია ბავშვებში ადვილად მიმდინარეობს კოვიდი და არი ნერვიულო და მთელი ამბები და მამხნევებდი. მადლობა თქვენ ამისთვის და ერთადერთი პირველი დღეს რომ შეგვაშინა და მე თითქოს არც არაფერი არ ყოფილა, ხოდე? ესე არ არის? არც ახველებს სიცხეც არ აქვს, არც სურდო არ აქვს, არც არაფერი არ დგო. გამიღი მე გოგო, როგორი ყურები? ჩემო პრინცესა. ჩემო პრინცესა. დაიძინებს ახლა ველიკონა, ხო? შეგიკრათ მები? ბუძგი. მოიცა შეგიკრათ მებს. უი შემეშინდა და? ჩემებს უკვე თითქმის ძინავთ და მე ჩამოვჯექი აქ მინდა ბანანი მივირთვა. და მინდა აი ამ ციგნს გადავხედო, იქნებ რაიმე გემრიელობა ვნახო ხვალისთვის და რა გავაკეთო ყოველ დღე იმას ფიქრობთ, რა გავაკეთოთ, რა მივირთვათ, თან ისეთი რომ ყველა მჭამოთ. რა შეიძლება რომ გავაკეთოთ. მოკლედ ესეთი იყო ჩვენი დღე. არაფერი ისეთი განსაკუთრებული, რაც თავარი ევე გოგო კარგად არის და დაგემშვიდობებით ახლა და შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ვლოგში დროებით.